მოგესალმებით. ჩვენ არაერთხელ გვითხოვს, რომ ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, წინსვლისთვის, ჩვენი ქვეყნის ნათელი მომავლისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ვიყოთ მაქსიმალურად ინტეგრირებულები გარესამყაროსთან და დღეს მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო ზოგიერთი ისეთ ფაქტზე, რომელიც ნამდვილად არ უწყობს ხელს ამ ყველაფერს. კერძოდ საუბარი მოქმედებაზე, რომ უკანასკნელ პერიოდში ჩვენ მოგმართავთ განცხადებით ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც მიმართავენ მანამდე იუსტიციის სამინისტროს მოქალაქეობის მიღების თაობაზე და იქიდან ბრუნდებიან სულეს გაუგებარი უარით. აქ არიან ჩვენი თანამემამულეები, რომლებიც არ ყოფილან არასოდეს საქართველოს მოქალაქეები, მაგრამ სულ იყვნენ გახდნენ მოქალაქეები. აქ არიან ჩვენი ყოფილი მოქალაქეები, რომლებმაც მიიღეს სხვა ქვეყნის მოქალაქეობა და ამის გამო დაკარგეს საქართველოს მოქალაქეობა და ახლა უნდათ რომ აღიდგინონ. ამ ადამიანთა რიცხვში არიან უცხოელი ბიზნესმენები, რომლებიც დიდი ხანია მოღვაწეობენ საქართველოში და აქვთ სერიოზული ბიზნესი და ახლა უკვე აქვთ სურვილი, რომ მიიღონ მოქალაქეობა და კიდე უფრო აქტიურად გააგრძელონ მოღვაწეობა და მით უმეტეს გაითვალისწინებ ის შეზღუდვები, რომელიც ახალმა მთავრობამ დაუწესა არა საქართველოს მოქალაქე ბიზნესმენებს. აქ არიან უბრალოდ სხვა ბიზნესმენები, რომელთაც ახლა უნდა თორ ჩამოვიდნენ საქართველოში და დაიწყონ ბიზნესი. ეს ყველაფერი ცხადია, ხელს უწყობს საქართველოს განვითარებას, ჩვენი ეკონომიკის განვითარებას, ჩვენი საზოგადოების კეთილდღეობას და ეკონომიკის ზრდას ცხადია. ჩვენც არის სრულად გაუგებარი, რატომ ბრუნდებიან ეს ადამიანები უარით იუსტიციის სამინისტროდან, მაშინ როცა მინისტრში არანაირი დასაბუთებული რაიმე საფრთხე ამ ადამიანებისგან არ მომდინარეობს. და ამ ბოლო თვეების განმავლობაში, ალბათ მანამდე ჩვენ ვფიქრობდით, რომ იქ სადაც ეს კითხვები რეალურად არ არსებობდა, მაქსიმალურად დაგვაყოფილებინა ეს ადამიანები, მაგრამ ახლა, როდესაც თავდება მიხეილ საკაშვილის პრეზიდენტობის ვადა, ჩვენ გვინდა მოუწოდოთ მთავრობას და მოუწოდოთ იუსტიციის სამინისტროს, რომ გადახედონ ამ პრაქტიკას და ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ უარი ვთქვათ გაუგებარ გადაწყვეტილებებზე, უარი თქვათ იზოლაციონიზმზე და მივცეთ ჩვენს ქვეყანას და ჩვენს საზოგადოებას საშუალება, რომ დავხვდეთ მაქსიმალურად ინტეგრირებული და განვითარებული ერი.